1983 წელს ქართველმა ექიმმა რამაზ დათიაშვილმა ჩაატარა ოპერაცია, რომელიც საბჭოთა კავშირის მასშტაბით ჯერ არავის ჩაეტარებინა. 3 წლის ლიეტუველ გოგონას რასა პრასცევიჩუტეს მოკვეთილი ტერფები მიაკერა. რასა და მისი ტყუპი და ყანაში თამაშობდნენ, მამა კი სათიბ მანქანაზე მუშაობდა. უეცრად მას ბავშვის განწირული კივილი მოესმა ადგილზე მისვლისას დაინახა, რომ რასა თავისავე სისხლში ზის და იქვეა მისი მოკვეთილი ფეხებიც. რასას ფეხები ყინულებში მოათავსეს და მაცივარში შედეს. მანამდე კი გოგონა რაიონული ცენტრის საავადმყოფოში გადაიყვანეს, სადაც მხოლოდ სისხლდენის შეჩერება შეძლეს. პატარა გოგონას გადასარჩენად საბჭოთა კავშირის საჰაერო დერეფანიც კი გაწმინდეს, რათა ის შეფერხების გარეშე გადაეყვანათ მოსკოვში. სწორედ მოსკოვში, ქალაქის 51 საავადმყოფოში მუშაობდა ახალგაზრდა ქირურგი რამაზ დათიაშვილი. მე დირექტორ ცენტრ მიკროქირურგიი ლიტვი, დოქტორ ვიტკუს. И говорит, что летит к нам девочка с отрезанными двумя ногами. რომელიც მის კოლეგებთან ერთად ოპერაციის ჩასატარებლად დახმარებასა და აპარატურას ითხოვდა. ის ყველგან უარით გამოისტუმრეს. ბევრი ბრძოლის შემდეგ კი ფილატოვის სახელობის საავადმყოფოს მორიგე ექიმი საოპერაციოს გამოყოფაზე დაითანხმა. ოპერაცია ტრაგედიიდან 12 საათში დაიწყო. 4 საათის შემდეგ ქირურგის დამხმარე ორმა ექიმმა ვეღარ გაუძლო. გოგონას გადასარჩენად 9 საათის განმავლობაში მხოლოდ რამაზ დათიაშვილი და ანესთეზიოლოგი იბრძოდნენ. ოპერაციის შემდეგ პატარა გოგონას ფეხებში სისხლი მიმოქცევა აღდგა და მისი ქვედა კიდურებიც გათბა. გოგონას ბავშვობას კი ტრაგედიისა და ბედნიერი დასასრულის შემდეგ კიდევ ერთხელ დაემუქრა უბედურება. გადატანილი ოპერაციის შემდეგ გოგონა პოპულარული გახდა. მის ოჯახში ხშირად მოდიოდნენ სტუმრები და მათთან საჩუქრები მოჰქონდათ. მშობლებმა კი ეს ფაქტი ბოროტად გამოიყენეს, მათ დაიწყეს მოტანილი საჩუქრების გაყიდვა და ალკოჰოლის შეძენა, რასაც საბოლოოდ გალოთება მოჰყვა. მათ ჩამოართვეს მშობლობის უფლება, ხოლო გოგონა იმ პერიოდიდან სხვადასხვა საავადმყოფოებში იზრდებოდა. რასაც დღეს გერმანიაში ცხოვრობს ქართველი ექიმი, კი საბჭოთა კავშირის დანგრევისთანავე 1991 წელს ამერიკაში გადავიდა საცხოვრებლად. ის არამხოლოდ პაციენტია, არამედ ოჯახის წევრიც არის. ჩემი ოჯახი მთელი ეს პერიოდი გვერდში მედგა და რასას მშვენივრად იცნობდნენ. მინდა ვთქვა, რომ რასა გმირია. მან ძალიან ბევრი რამ გადაიტანა და ცხოვრებაში ასე თავდაჯერებულად რომ მიიწევს წინ, ეს ყველაფერი მის გმირობაზე მეტყველებს. მთლიანობაში რაც ღმერთმა შექმნა, მისი ხელახლა შექმნა შეუძლებელია, მაგრამ რასა მთლიანობაში ფუნქციონალური ადამიანია, ყვება რამაზი. აღსანიშნავია, რომ რასა და რამაზი დღემდე ახლო მეგობრები არიან.